გამარჯობა, მე ვარ თაკო საზინია, დაგიბრუნდით ახალი ვიდეოთი. დღევანდელ ვიდეოში გასწავლით, თუ როგორ მოამზადოთ ღია და მუქი ფერის კორექტორები სახის პირობებში. ეს კორექტორები დაგეხმარებათ სახის კონტურის გაკეთებაში და რაც ყველაზე მთავარია, მაქსიმალურად იქნება მორგებული თქვენი კანის ფერზე. ძალიან ბევრი გოგონა წერს, რომ უჭირთ კორექტორების ფერების არჩევა და ამ შემთხვევაში თქვენ შეგიძლიათ თქვენით არეგულიროთ ფერები, რამდენად მუქი ან რამდენად ღია ფერის იქნება ის. ახლა დავიწყოთ კორექტორების მომზადება და შემდეგ გადავიდეთ სახის კონტურზე. დაგჭირდებათ კონტეინერი ტონალური მაღალი დაფარვით, ღია და მუქი ფერის პუდრები. ტონალური გადავანაწილოთ კონტეინერებში და დავამატოთ პუდრის ასურველი რაოდენობით. ალი კანი გაქვთ, გირჩევთ კორექტორს ასევე დაამატოთ ზეთი, რომ უფრო ადვილად გადანაწილდეს სახეზე. პირველ რიგში წავისვათ ღია ფერის კორექტორის შუბლზე, თვალების ქვემოთ, ნიკაპზე და ცხვირზე. ახლა კი მუქი ფერის კორექტორი წავისვათ შუბლზე, გვერდებიდან, ასევე ლოყებზე და ნიკაპზე.